მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს გახლავთ პოდკასტი ლალისთან ყავაზე და ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმში უწყვეტი აქციის მდებარე ტერიტორიაზე და დღეს და ზოგადადაც, როდესაც აქციებზე იწერება ხოლმე ჩვენი პოდკასტი, ყოველთვის ვცდილობ, რომ კაი და ნამდვილი ბათუმელები წარმოვაჩინო, გაჩვენოთ, მათი მოსაზრებები გავიზიაროთ და განსაკუთრებით ყოველთვის ვცდილობ, რომ ეს პრობლემები დაუკავშირო განათლებას, მომავალი თაობის გაზრდას და მალხაზი ზუსტად ის ადამიანია, რომელიც ხშირად ურთიერთობდა ბავშვებთან, რომელთაც უწყვეტი კავშირი ჰქონდა, ასე ვთქვათ, მოზარდ თაობასთან და იცის ის პრობლემები, რაც წინაშე შეიძლებოდა ბავშვები მდგარიყვნენ. და დღეს მინდა ზუსტად ამ საკითხებზე და ამ თემებზე ვისაუბრო. ძალიან დიდი მადლობა მალხაზ, რომ დამეთანხმდა და თან რა არის იცი საინტერესო? აი ამ აქციებზე ზუსტად ისეთი ბათუმელები არიან და ისეთი ადამიანები არიან, რომ ნებისმიერი მათგანი იქნებოდა ძალიან კარგი რესპონდენტი ჩემი პოდკასტისთვის და პრინციპში ამასაც ვაკეთებ, რომ ვცდილობ, რომ ეს ადამიანები წარმოვაჩინო, ვინც დღეს აქ დგას და მინდა ვაჩვენო იმ ადამიანების ინტელექტუალური და მორალური მხარე, ვინც დღეს ამ აქციის ნაწილს წარმოადგენს. და აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი იქნება და მგონია, რომ ყველა ნამდვილი ბათუმელი აქ უნდა იდგეს და უნდა დავდგეთ კიდეც. მოდის ეტაპობრივად, მოდის სისტემატურად არ დგას და რაღაცა როტაციის ისა გვაქვს. ყოველთვის მეც ვერ მოვდივარ და ზუმაწუხებს. ეგ არის, მაგრამ ეს პერიოდიც მოვა ეხა უკვე უფრო და უფრო ჩანს, აი ამის მზადება უკვე არის, რომ უფრო და უფრო სიმართლისკენ უფრო დაიძრება ხალხი და ესა ერთ-ერთი შესვენება რა, ეს გამოცდილება გვაქვს ჩვენ. მე თლად პატარა არ ვარ, იმხელა რომ არ ნახეთ ხო ეს ყველაფერი აქ რაც მოხდა, რაც იყო ამ ტერიტორიაზე, რაც განვიცადეთ. ეს ყველაფერი ესე ბრუნდება და იმედია ეს ყველაფერი დასრულდება და ცივილიზებულ ქვეყნებთან გავეშევდეთ 40 წელი. მე მაქვს ასეთი იდეა. ახალი ხელისუფლება რო გვეყოლება, აქ შეკრებები გავაგრძელოთ და აქედან დაუძახოთ ხოლმე ხელისუფლებებს, რომ რაღაცა გეშლება და თავიდან მე უნდა გყავდეს ფორმაში, მე თუ გაგვექცნენ ერთი ხო, მე უკვე გამოსკოპებული არიან კისერზე და ჯობია რომ თავიდან გყავდეს ფორმაში ხელისუფლება. კოალიცია როცა იქნება, კამათი იქნება და კამათი ჭეშმარიტება დაიბადება და რა თქმა უნდა ეს 6 თვე უკვე იმას აკეთებს, რომ ადამიანები უკვე უფრო კავშირში ერთმანეთთან და მეტი უფრო აზრი ჩამოყალიბდა და რაღაცები დაკონკრეტდა და რა თქმა უნდა ახლა ვისაც წარსულში რა შეცდომები ჰქონდა, უფრო 10 ნაბიჯით წინ წავიწევით რა ეს ხო ამით არის, ამ განწყობით არის. თუმცა დიდი განცდები გვაქვს რა, ახლა რადგან მიდის განათლებაზე და ბავშვებზე საუბარი, ყველაზე ჩვენი ყველას ახლა უფროსი თაობის არის ის, რომ ჩვენ რაც გამოვიარეთ, ის კიდე არ გამოიაროს ჩვენმა შვილებმა. და ამისთვის ვიბრძვით, რომ ჩვენი თავით ფაქტობრივად განწირული გვაქვს. უკვე აღარაფერი აღარ გვაინტერესებს ეს მოზალადეები, ვინც არიან, იმათ უკვე პირდაპირ ვებრძვით, ვიცით რომ გველოდება შესაძლებელია კი არა და უკვე ვხედავთ რაც არის რეპრესიები 21-იანი წლებია ფაქტიურად, თუმცა რაღაც შუქი არის, რაღაც თანამედროვე დროა თითქოს, მაგრამ ფაქტობრივად რეპრესიებია რა, ხალხის დალეწვა, ხალხის დაჭერა, სამსახურებიდან გაშვება და ჩვეულებრივი 37-იანი წლებია და ამისთვის ვიბრძვით, რომ ეხა ერთი ეტაპია, რომ გადავლახოთ და დაუბრუნდეთ ისევ იმ დროს, როცა ცივილიზებული ქვეყნები ჩვენს გვერდით დადგებიან და მოგვცემენ იმ განათლებას, რაც მათ აქვთ, უკვე გამოცდილება მიღებული, რაც უკვე გაიარეს. თუმცა ჩვენ ნიჭიერი ვართ ბევრ საკითხში და არ გვჭირდება ეხა ბევრი რამ, მათგან სწავლება არ გვჭირდება, მაგრამ ჩვენი განათლების სისტემაში ეხა მაგალითად რა ახლა, რომ გლობალურად თუ არ ვისაუბროთ და რაღაც სისტემებზე და რაღაცეებზე, სკოლაში მაგალითად, აი სკოლაში რა ხდება, ხო, ჩემს სკოლაში მაგალითად რო დავიწყოთ რა. აი მოდი ბაღიდან ვიტყვი რა, ბაღებთანაც ქონია შეხება და ეხლა მაქვს სათავშორის ვერისუბლის მელოდიებს გავთ ბავშვებთან, 4 წლის და 7 წლის ბავშვებთან და ბავშვებს ვიყავთ ხო დღეს მაგალითად და ვიყავდათ აქამდე გაერთიანებაში ვიყავთ და ის რა სისტემაა ხო, რა ხდება იქ ხო? მენეჯმენტი ხო ფულის დათვლა არ არის, იქ ისეთი ადამიანები უნდა იყოს, ვისაც მეტი გამოცდილება აქვს, ვისაც ცივილიზებულ ქვეყნებში მაგალითად რაღაცა კოლეჯებთან პრაქტიკა ქონიათ რა.
და როცა ადამიანს სულ სხვა პროფესია ჰქონდა, რაღაცა ბიზნესში იყო თუ რაღაცა იყო და იქ მოდის და ნიშნავენ ნაცნობობით, მეგობრობით და ის ხელმძღვანელობს და თუნდაც აი ბაღების სისტემა, ხო? აიყვანა ქუჩიდან ვიღაცა პრობლემაა, ხა ბაღში რომ მივიდეს თანამშრომელი და დაიწყოს მუშაობა, იმიტომ რომ დაბალი ხელფასებია რა. ხო და მიიყვანა ისიც რაღაცა ბანკი აქვს იმ ადამიანს, რაღაცა პრობლემებშია, ფსიქოლოგიურად პრობლემა აქვს, განათლება არ აქვს ამის შესაბამისად და ბავშვთან აქვს ურთიერთობა. ბავშვი მივიდა როგორი? ბავშვი მივიდა სახში, მშობელს არცალია, უმრავლესობა შილაკს იკეთებს, იქ Facebook-ზე ის არის ასატვირთვი აქვს. აი კაცო მუშაობენ, იქნებ და არცალიათ. მუშაობს ბევრი არცალიათ, რესტორანში დასასვლელია რაღაც ფსიქოლოგიურად ბევრ ბავშვს აქვს პრობლემა. მე რაც შეხება. სერიოზული პრობლემა. მით უმეტეს აი შენ ფაქტობრივად როგორც რეჟისორი ბავშვებთან მუშაობდი, შენ ემსახურებოდი მათ რელაქსის სფეროს, ასე ყველანაირად ხო. აი როგორ უნდა გაერთოს ბავშვი, ხო, ეს გასათობი ცენტრები მქონდა, ეს ხო, როგორ უნდა იყოს ბედნიერი. ან თუნდაც არ იყო როგორც რეჟისორი როცა მუშაობდი, იქ ხო ფაქტობრივად ეხები მოტივაციებს, იმ ღირებულებებს, ანუ ძალიან კარგად უნდა იცოდე, ხო, ბავშვს რა მოსწონს და რაზე უნდა გათვალო, ხო, ბავშვის ღირებულებების და აქტუალობის ხედვა უნდა შეგეძლოს, ხო, როცა ბავშვთან შემოქმედებით პროცესში ხარ ჩართული. მარტო სიყვარული არ არის ბავშვის, რა, მიყვარს ბავშვი და ეს უნდა გქონდეს მაგის უნარი, უნდა გქონდეს მაგის განათლება მიღებული უმაღლესი და უმაღლესის გარდა უნდა გქონდეს ისეთ ადამიანებთან უნდა ღებულობდეს ისეთ განათლებას, რომელიც ცივილიზებულ ქვეყნებთან უფრო ახლოსა და ცივილიზებურად აზროვნებდა, არამედ კომუნისტურად აზროვნებდა. კომუნისტური აზროვნებით ვინც არის დღეს, ფაქტიურად უმრავლესობა ფაქტიურად დღეს ისეთი სტილია ცხოვრების, რომ კომუნისტური აზროვნებით ვინც არის, ისინი არიან უმეტესწილად პროფესორ მასწავლებლები, რატო ვამბობ ახლა რატო გავამახვილე კომუნიზმზე რა ყურადღება. მე მყავს ბევრი მეგობრები, რომლებსაც სკოლაში შეიძლება არ მიიღოს განათლება, მაგრამ მე კოლეჯი ქონდა დამთავრებული, აი დიპლომები რო იყო და დიპლომის გამო რომ მიდიოდა კოლეჯში, მე-9 კლასიდან რომ გამოდიოდნენ და მე კოლეჯებში რო აბარებდნენ. ისინი გახდნენ პროფესორები. მაგისტრატურა აიღენ Google-დან დააკოპირეს, მაგისტრები Google-დან ვიღაცის დააკოპირეს და შემდეგ პროფესორების გახდნენ. ისინი ასწავლიან შემდეგ აი ბაღების რო დაამთავრა. როცა მასწავლებელი ყავს არაპროფესიონალი. როცა სკოლაშია. იმ სკოლაში ხა გადავალ სკოლაზე ხა. სკოლაში ჩემი სკოლა მაგალითად რა, ამას წინათ დავდები რომ ჩემ სკოლაში რა ხდება, რა ცუდად გავხდი, როცა ეს ჩემ სკოლაში ეზოში დავინახე მასწავლებელი. შენი სკოლაში რა იგულისხმება? შენ სადაც მუშაობ თუ შენ სადაც სწავლობდი რა. სადაც სწავლობდი, აი იმ სკოლას ჩვენ მქონდა დიდი დარბაზი გარეთ ეზოში. ნუ ქვიშა იყო ის ვულკანის ქვა იყო, კომუნისტები ვულკანის ქვა ჩამოქვდა, წითელი ქვა ვულკანის ქვა იყო. იქად უკან კალათბურთის დარბაზი, ცალკე დარბაზი გქონდა. ეს დარბაზი, ეს გარეთ სტადიონები მიცეს მშენებლებს. უკან დარბაზი სტადიონი მიცეს მშენებლებს. დარჩა ორი შენობა, ხო? შვაში ხიდი აქვს ამ ორ კორპუსს. უკანა კორპუსი მიცენ ერთ-ერთ ბიზნესმენს, ქორეოგრაფს, რომელიც ფული შემოაქვს, მაგრამ ამ ბავშვს ვინც სწავლობს, უკვე დახურული დარბაზიც აღარ აქვს, ფიზკულტურის დარბაზიც აღარ აქვს. დარჩა სასწავლო ადგილი. იმ სასწავლო ადგილს აქვს წინ ეზო. იმ ეზოში მასწავლებლები აყენებენ მანქანას. და წარმოგიდგენიათ, მასწავლებლები თვითონ ბავშვებს აღარ აძლევენ, უკვე ეზოსაც აღარ აძლევენ. რამ დონეზე ჩვენ გვაქვს პრობლემა? შეიძლება მე ახლა ვუყურებ ვიღაცებით, ფაქტურად არც უყურებენ ამას ემოციურად. მე რა მოხდა? იგე რომ სკოლები არის, რომ საერთოდ არ აქვს არაფერია. ანუ გამართლებას აძლევენ. ანუ ჩვენ გვაქვს ესე იგი ის პრობლემა. საერთოდ მოწყვეტილი ვარ ცივილიზებულ სამყაროსთან, ის რაც უნდა იყოს ბავშვისთვის, რაც უნდა იყოს გათვლილი და ინკლუზიურებთან ახლა მე მუშაობდი ინკლუზიურებთან ძალიან წლების მანძილზე. ინკლუზიური ბავშვებს არანაირი საერთოდ აქვს. საერთოდ ინფრასტრუქტურა არ აქვს მოწყობილი, ზოგადად არ მხოლოდ მუშაობდი, გავიარე ბევრი რაღაცები და ახლა რომ გავუმუშავე სამსახურიდან ამის შემდეგ რომ გავაქტიურდე რაღაცები და რომ მომივიდა რაღაცები 20 წელი მუშაობდი და გავუმუშავე სამსახურიდან, ხო? ანუ ადამიანები მოიყვანეს ნაცნობობით რომ მოიყვან და მე მაინც რაღაცა გასართობი მქონდა და კიდე კი დამატებით განათლება მაგ საკითხში, მაგრამ აი ჩვეულებრივად ქუჩიდან მოყვან ხელბასო დაუნიშნავ და იმას რომ ინკლუზიურ ბავშვს ჩააბარებ, ჯერ ისიც შეიძლება ჭკვიდან და არ შეიძლება ეს სრული კოშმარი გვაქვს ქვეყანაში.
ამას არანაირ გადაჭარბებას არ ინკლუზიურ ვაძლევ. ბავშვებთან პროფესიონალები არ მუშაობენ. ის პროფესიონალი თითქოს რაღაცა ლიცენზია მაგაში ლიცენზია არ არის საერთოდ ქვეყანაში არ გვაქვს ჩვენო ლიცენზირებულებას. ანუ ნახეთ ბაღში პრობლემა იწყება, სკოლაში პრობლემა იწყება. იმას აღარ ვამბობ, რომ სკოლაში სისტემა უნდა იყოს არა ციფრული, რომელიც კომუნისტების დროს იყო ციფრებს უწევდნენ და ნიშნებს უწევდნენ ბავშვებს, იმიტომ რომ შენ მე ორიენტირებული იყო ციფრებზე, რადგან შენ სამსახურში რო დაიწყებ, დირექტორი შენ კაი ფულს გადაგიხდის და ციფრებს მოგცემს. ეს საერთოდ არ არის ცივილიზებულ ქვეყნებში, ციფრებზე არ არის, მასწავლებლები და ბავშვები არიან თანაბარი და მიდის უფრო პრაქტიკულად ლადო, ხო, ლადო რატო გაიმარჯვებს სოფლიოში, რატო მიცეს, რატო აღიარეს ყველაზე მაგარი მასე, იმიტომ რომ ის ციფრებზე არ იყო ორიენტირებული, ის იყო პრაქტიკაში იყო ეს ყველაფერი ხა, რომ გავშალოთ, შორს წავალთ, ხო? ანუ ჩვენი სისტემა თლიანად მოშლილია, თლიანად სკოლაში ჩემი ბავშვები რო სწავლობდნენ, მაქსიმალურად ბავშვებს თავისუფლად ვაძლევდი, არამედ რაღაცა უზრდელი არ უნდა გაიზარდოს ბავშვი. ბავშვი უნდა იყოს თავისუფლად. მე უნებოდა ერთი დირექტორი ხარ დავასახელებ სახელმწიფო. ჩარჩოში უნდა იყოს ბავშვები. როცა დირექტორი უკვე იტყვის, რომ ჩარჩოში უნდა იყოს ბავშვები, იქ უკვე დიდი პრობლემა. ანუ სვამენ ბავშვებს ჩარჩოში. ანუ მათი შვილები ვისაც ჩარჩოში ჩასვამენ, იქნებიან შეიძლება მოწესრიგებული, მაგრამ ვიღაცაზე დამოკიდებული. ეს წესრიგი ხომ, გარეგნული წესრიგი ხომ სინამდვილეში ეს ბუტაფორია. წესრიგი და დისციპლინა ყოველთვის არსებობს. ჩვენი მშვენიერი წესრიგი აქვს, მაგრამ ადამიანებს აჯერებს რომ მზეზე ავედით და რაღაც. აი, მივდივართ მაკეტკენ რა. ხო, წესრიგი აქვს, ირანს მშვენიერი წესრიგი აქვს, ხა ადამიანები ფორმებში ჩაცმული, მოვიდა შახი, გადააცვა, ჩვეულებრივ ცხოვრობდნენ, ჩვენაირად ცხოვრობდნენ, გადააცვა. ანუ ესენი ამათ ვიყავთ და სხვათა შორის ამ დიდი პროპაგანდით, ამ მდგომარეობით, სოფლიო მდგომარეობით, რაღაცეებით, ამ ომებით რაღაცეებით უმართლე და მიყავთ. ხედავთ ხო ამას, ჩვენ ვინც ხედავთ ამას აპროტესტებს, ვინც ვერ ხედავს, კი არა ხედავს ყველა, ხედავს, მაგრამ ამ შემთხვევაში არ უნდათ რომ პრობლემაში აღმოჩნდნენ დღეს. არ უნდათ რომ პრობლემაში აღმოჩნდნენ რა. სინამდვილეში პრობლემაში სინამდვილეში თავისი შვილები აღმოჩნდებიან პრობლემაში და დღეს რომ ბავშვებს ვეღარ ვაჩერებ, უკვე წლებია ხომ აქ და დღეს უკვე დღითი დღე ნერვოზდება ბავშვები. 90% ბავშვებს აქვთ ნერვოზი. აი ესე ვერ ჩერდება ბავშვი. უხსნი ლამაზობით, კარგობით, როგორც კი დაუყვირებ, ხმას აწევ ჩერდება. ესე იგი რა პრობლემაა? უკვე კომუნისტურად ძდიან ბავშვებს ყველგან, ყველა საკითხში და ბავშვებს მე უხსნი პატარასაც დისაც რომ როცა დაგიყვირებენ, მაშინ კი არ უნდა გაჩერდე, როცა ლამაზობით გელაპარაკებიან, მაშინ უნდა მოусმინო. ეს პრობლემა მოუგზდევს, წლებია მოუგზდევს. რა ვიცი, ახლა ეს საკითხები არის ყველა სფერო კულტურის სამინისტროდან დაწყებული სისტემა უნდა იყოს პირდაპირ კავშირში პროგრამები ცივილიზებულ ქვეყნებთან კავშირში ისინი მოგცემენ ჩვენ ამ პროგრამებს, ჩვენ მოვარგებთ ჩვენს პროგრამებზე და თაობები აი ხელოვნების უნივერსიტეტში ვიყავი. დამიხურეს ფაკულტეტი. ეს წლების უკან. გადავარჩინე ხელოვნების უნივერსიტეტის დახურვას და მე მომიბრუნდეს და რადგან სიკეთე გაუკეთე, გამომიშვეს იქედან. ახალგაზრდა ბიჭი. ეხლა რატო ვახსენებ ამას? იმის შემდეგ იქ მე აჭარის ტელევიზიით მოიცა რას ნიშნავს სიკეთე გაუკეთე და ამიტომ გამოგიშვეს რა. ანუ ბოროტება სანამ არ მოიშლება ამ ქვეყანაში რა. ადამიანებში ბოროტება როცა იქნება, ესეთი დაზიანები მოხდება ნიჭიერი ადამიანებს. ნიჭიერი ადამიანს კლავენ და ეს ხო ხდება სისტემა შვება ამას რა. ამას როგორ შვება სისტემა, ამაზე ძალიან დიდი გაშლა ჭირდება, მაგრამ აი მოკლედ რო ვთქვა. დააკვირდით ეს წლები მოდის კომუნისტებიდან გალაქტიონი, ფიროსმანი, კიბისქვის მოგვარ გალაქტიონი გადმოახტო ტიციანი, აი ყველა რატო ნიჭიერი ადამიანებს ყლა. დღემდე ესე მინდის. დღემდე და ეხლა თავს კი არ ვადრი, ჩემზე მაგარი ადამიანი განათლებული ხალხია, რომლებიც დაცვაში მუშაობენ და არ შეუძლიათ იმას ახლა ვაჭრობა და არ შეუძლიათ არა მათი мотиваცია, არა მათი მოწოდება ჯიპში იჯდეს და ზემოდან გაჭირვებული როგორ ვაჭრობს ქუჩაში იმას უყუროს. ამიტომ ის უკვე პრობლემაა რომ განათლება უკვე ქვემოთ მინდის. ანუ ხელოვნების უნივერსიტეტში დავამთავრე ფაკულტეტი პროფესორი ამირან შალიკაშვილის მარჯვენა ხელი, ასისტენტი ვიყავი. გიზო ჟორდანია მყავდა რექტორი. მე დიპლომი რო დავამთავრე, დიპლომი აღარ ავიღერო. გიზო ჟორდანია შემდეგ ვის უნდა მოეწერა ჩემთვის რომ დაერტყა და არავინ. რეზო მირცხულავ, ესენი იყვნენ, ვინც ამიცხვდნენ, კულტურულ ამიცხვდნენ საქართველოში და მათი ბევრი, მათით მოდის დღეს რაც მდგომარეობა, თავისუფლება რაც არის და დიდი ხელოვნება რაც. მაგ ადამიანებთან სუფრაშის უჯექი ის ესა, რატო მომეხა თავს რატო ვაფასებ ამ ხელაზე, მაგ რო ვიცნობდი ამ ადამიანს. ხელოვნების უნივერსიტეტს სააკაშვილის დროს ქონდა პრობლემა. როცა მოვიდა მიშა, მაგ დროს აკრედიტაციას ვერ გადიოდა.
სტუდენტების პრობლემა იყო არ დადიოდნენ და შევკრიბეთ ყველა ფაკულტეტზე მხატვრები ისინი ორი დადიოდნენ, ორი სტუდენტი. შევკრიბეთ დავდგით პერფორმანსი, სადაც სპექტაკლი, სადაც ცხონებული გოგი გიორგაძე მუშაობდა მერიაში. და გოგი მითხრა რომ მიშა ჩამოდისო თანო ეხლა და მოდიო დავდგათო აჭარის ანსამბლთანთო არგონავტების გემი უნდა ჩამოდგესო აქ ჩვენთან და ძეგლი უნდა დაიდგასო თანო ის და არგონავტების გემი ანალოგიური ჩამოვიდა, ბერძნები ჩამოვიდა, ძეგლი დაიდგა და იქ დავდგათო ესეთ პანტომიმისა და აჭარის ანსამბლთანთო მედიას თემაო. და ეს მედიას თემა დავდგით და თანო წერილი გავაკეთოთ და ლევანისაც ვიცნობდი ახლა ჩვენ დიდად ვიცნობთ შორი და მივეცით წერილი ლევანის ვეხოცა არ დახუროს მიშას თქვა მაშინ ბენზეში უკვე რემონტი მიდიოდა და მიშა ფიქრობდა რომ მოდიო დავხუროთ და თბილისში იყოსო ერთი იმიტომ რომ ეს პროფესორების პრობლემა არისო რა ბათუმში რომ პროფესორმა ვატაროთო იქედანო ისეცო გერმანი მე გავხსნათო ჩამოვიყვანოთ გერმანიიდან იმიდან და განათლებული ადამიანები ამაზე მიდიოდა და მოვაწყეთ ეს შევკრიბე სტუდენტები დავგი პერფორმანსი ამ პერფორმანსის შემდეგ მიშამ არ დახურა ხელოვნების ეს ისტორია ყველაფერი მიდევს თავის კადრებით თავის და მიშამ გადაგვიყვანა ფიროსმანზე და მე მახსოვს თქვენი გამოსვლები ამ პლატინა ის იყო ხო ცეცხლოვან შოუებს რო მე ჩამოყალიბდა და მე უნივერსიტეტი აღარ დაიხურა ამ შემთხვევაში ჩემი ფაკულტეტის აღარ მიიღეს და ეს პროფესორები ვინც იჯდა მახსოვს 22 წლის ვიყავი ესე იჯდა დამიხურეს ფაკულტეტი და თქვენს რომ აღარ არისო პანტომიმასეო მოთხოვნა მეთქი როგორ არის 30 სტუდენტი მყავდა ანუ 4 წლის შემდეგ დამიხურეს და მეთქი რა საკეთებ რატომ მიშვებთ აქედან და მუშაობდი მაშინ ნიჭიერზე თან იმ დარბაზში დღეღამე მუშაობდი და პრობლემა წარმოიშვა მე მახსოვ ხარ თქვენი ჭერში რომ გამოდიოდა ცეცხლოვანი აჭარული და აი მაშინ მითხრეს რომ თან დარბაზში დღეღამე მუშაობდი ამ სტუდენტებთან და ვისით გადავარჩინე ეს უნივერსიტეტი და იქ დღეს რომ პროფესორები არიან და იმათმა ბევრმა ნაწილმა ყველას არ ჩავთვლი და გიშვებთო და მეთქი რატომ მიშვებთ და მოთხოვნა არა და აიგერ ყავს სტუდენტები და შენო დიდხანს მუშაობ და ანუ დიდხანს მუშაობის გამო ხო და მე გადავედი სკოლაში დარბაზში და იმ სკოლაში დავდგე ცეცხლოვანი აჭარი და გავედი ნახევარფინალში ანუ თან мотиваციაც მომცენ ამათმა ძალა და ჩავდე ყველაფერი და ძალიან ეს იყო ბრፃინვალე შოუ მე მახსოვს რომ ეს ცეცხლოვანი აჭარი რაღაცა ესეთ და თქვენ ხო გიწოდენ მე მახსოვ ხარ თქვენ გონიო აფსაროსის რამე თუ იხსნებოდა და რაღაცეები იყო დღემდე ესია მაგრამ ეხლა და განსაკუთრებით უყვართ ბავშვებს თქვენი შოუები მაგი ბავშვებს საბავშვო ცენტრები მე გავაკეთე რომლებშიც იყო უკვე ქალაქი და სტანდარტული აღარ იყო ნახატები რო არის და გაქცევები ესე რო ქონდათ სულ შემეცნებითი რაღაცები და რაღაცა ეს ცალკე თემა ანუ ხელოვნების უნივერსიტეტს რატო ამახვილებ ყურადღებას შემდეგ გავაკეთე 2013-ში მოვიდა ივანიშვილი გავაკეთე ის რომ კულტურა ხშია პერფორმა გარეთ აქცია გავაკეთე მიმიწვია აჭარის ტელევიზიით და აჭარის ტელევიზიით დაიწყეს განადგურება ჩემი დღეს რო კულტურის ის არის გადაცემა ორი სტუდენტი დამიჯინეს რომლებიც მებრძოდნენ თითქოს უნივერსიტეტში კარგათაა ყველაფერი ანუ შეკრეს თემა დღემდე როგორც არის შეკრული და ვეუბნებოდი რომ რატო გამიშეს ეს და კიდე ლაშა ჩხარტიში უნდა დარეკა აჭარის ტელევიზიაზე და ლაშამ ხარი დამიჭირა კიდე ეს არ დამავიწყდება არასდროს და იმით გამოვედი მდგომარეობიდან თორე რაღაც შეკრული ვიყავი და ანუ რა ხდება ახლა უყურეთ უნივერსიტეტში დღეს ხელოვნების უნივერსიტეტში არის პრობლემა ის რომ ასლან აბაშიძის დროს ბევრი პროტესტი ვაცხადებდა იმიტომ რომ ჩვენ ყავდა ლექტორ მასწავლებლები და პროფესორები რომლებიც თავისუფლებაზე ორიენტირებული იყვნენ და გვასწავლიდნენ აბას განაირად როგორ შეიძლება უმცირესობაშია თუმცა არის სტუდენტები ვინც ამბობს ამას მაგრამ არა აქვთ მათში არ მოდის უფრო მეტი მუხტი ეს წამოვა მაგრამ ის წლები მუშაობდა ამაზე ის ადამიანები მუშაობდნენ დღემდე რომლებიც თითქოს ხელოვნება უნდა იყოს ნეიტრალი და რაღაც ხელოვნება ყოველთვის დისიდენტურია აი და ეხა იქეთ უნივერსიტეტში ეხა რაც ხდება იტეს მე კარგად ვიცნობ მეგობრები ვართ რავი ხა ბათუმი პატარა მაგრამ იქ რაც ხდება ხო ეს ხო სრული კოშმარია ხო ეს კოშმარი უნდა დავასრულოთ თუ არ დასრულდა ეს კოშმარი მე ჩემთან მართალი ვარ ჩემს ოჯახთან მართალი ვარ ჩემს ქვეყანასთან მართალი ვარ ყველა ეს ადამიანი მართალია თქვენც ყველა და აი ამ სიმართლეში მე ის ვინც თითქოს ნეიტრალურია ისინი მე იგრძნობენ
შეიძლება და ვერ იგრძნო, მაგრამ ბოლოს მაინც აუცილებლად რო გისმენ, ხო? რაღაცა როგორი ტკივილებია რა, ის როცა რაღაცის გაკეთება გინდა, როცა ასპარეს ეძებ და აი ესე ხელოვნურად გიკეტავენ, ხო? რაღაცა სულ ეს ტკივილები მოდის თქვენგან და თან მით უმეტეს შემოქმედი ადამიანისთვის აუცილებელი არის, ხო რა, რაღაცა ტიპის ასპარეზი კონდეს, რომ შეეძლოს საკუთარი თავის გამოვლენა და თვითდამკვიდრება, ხო? ხო რა, უყურე თითქოს უცებ გაძლიერებს ერი ესე ჩამოაყალიბენ იმ პერიოდზე კომუნისტებიდან მოყოლება მანამდე, რომ შენ ამ წინააღმდეგობი ძლიერდები და უფრო და უფრო აკეთებს საქმეს, გასაგებია, გავიგეთ, მაგრამ არ ნიშნავს რომ ადამიანი ბოლომდე დაასამარო და ბოლომდე უნდა ხელი შეუშალო ისე რომ იმან ვერ განვითარდეს და შენც ვერ განვითარდეს. ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბა რა აქვს და შემოქმედების დანიშნულება ზუსტად ეს არის რომ ადამიანმა რეალიზება. ჰოლივუდი რა არის? გმირი იმარჯვებს და აქეთ ჩვენ რა ქონა კომუნისტების დროს გმირი მარცხდება. მაგდონალდს ლურჯა მოგდა. გმირი ყოველთვის კვდებოდა. ყველა ფილმში, იმიტომ რომ გმირი არ უნდა იყოს, გმირი იქნები, მოგდები, კომუნისტები ამას გეუბნებოდა. დღესაც ესეა. იგმირებ, გმირი იქნები, დაგიჭერთ, გაგლახავთ. ეს დაშინება. არა, ჩვენ გვჭირდება ცოცხალი და წარმატებული გმირები და ამისთვის არსებობს. ამას ვერ გააჩვენო, როგორ გააჩვენებს სამთავროებს მარველის ფილმებზე გაზრდილებიან. გმირი ხუთი სიცოცხლე აქვს მაქსიმალურად, ეს უნდა გაიგოს ამ. აი, ვინც ზემოთ არის, თითქოს რაღაცები რო ესმით. დიდ წინააღმდეგობას აწყდებიან. და რა არის ხა? კი, თითქოს აი რაღაცას მიაღწევენ, რაღაცა მაგრამ გამორიცხული. დროებით იქნება, ვერაფერს ყველა კინოსკაცები და ბეტმენი, სპაიდერმენები ხა. მე ესე ვფიქრობ, რომელიც იმპერიოში გავიზარდა, თუმცა მე როცა მითხარ ექტორმა რომ მე რო ჩავიცვიო სალამანდრებიო, მე რომ მივხვდი შვილო რომ რა არის ევროპა და გამიკვირდა მაშინ ახლა არ იყო იმ ხელად ტელევიზორია და ევროპასთან სიახლოვეში არ იყო და მე მეგონა ყველა ბაბუა კომუნისტი იყო და რას მეუბნება და მე უკვე სტუდენტის პერიოდში მივხვდი რომ რა იყო ევროპა თურმე რატო იყო კარგი რომ განათდა და ტელევიზორი და შუქიც რომ მოვიდა მე მივხვდი რომ რა იყო თურმე ევროპა თორე მანამდე ჩვენც ფაქტიურად გვასამარებდნენ ხო ეხლაც დასამარება მიდის ერთადერთი ახლა რაც არის უბრალოდ ამ წინააღმდეგობაში გაბაიძეს უთხარი მაშინ ექსტრობათუმზე სულ მე გახსნას დახურას უკეთებდი ახლა რა თქმა უნდა რა გახსნას ვინ გაგაკეთებინებს ვერ შეპესე დაგიძახებს და ვერავინ კი არა ხალხშია უკვე ესეთი რაღაც რომ შენ რო აქტიური ხარ ისინი თავს იკაებენ შენთან ურთიერთობას თუმცა ბევრი არის გიძახის რაღაცა შემოქმედებას უკეთებს ზოგსი მაგრამ შემცირდა ეს არის დიდი რაღაცა შიშის წნეხი ეს მოიხსნება ყველაფერი და ძალიან დიდ რაღაცებს ვაკეთებ ეხლაც, რომელიც ბათუმს ჭირდება. პანტომიმის ფაკულტეტი გავაკეთე და არსებობს. ცეცხლის შოუ დამკვირდა ბევრი რაღაცები და ერთი კიდე დიდი რაღაცა დამკვირდება ბათუმში. აი თან გაწვიდა და ამასობაში ბათუმურად გაწვიდა დიდრამეს ვაპირებ ძალიან ბევრ რამეს ვაპირებ და გაბაიძეს უთხარი მაშინ ექსტრობათუმზე რომ ჩამოვივლია რომ ჩამოატარებენ გასტოკიანებს რაღაცა სიგიჟეროა და მაგ უთხარი რომ მართლაც დედასპიცა ვარ 5000 ლარს ვუხდი მეთქი აი სკოლის მოსწავლეს მეთქი და სტუდენტს მეთქი 3 წუთში მეთქი რა და არ დაიჯერა და მე არ მაქვს ამ ხელფასიო. ხელფასი კი არ გაქვს, მაგრამ ცალკე ხო გაქვს. ეს გასაგებია, მაგრამ ანუ 5000 ლარს ერთ ნომერში შედის, ბავშვი ცეკვავს და გამოდის. კვებაც ყველაფერი შედის იქ მშვენივრად და მანქანა ემსახურება ყველა. ამას მივაღწიე იმ პერიოდებში და ამ პერიოდში უკვე დავიწყე ჩამოშლა. თუმცა ამ პერიოდშიც მაქვს რაღაცა აი კრიზისები ყოველთვის. სხვათა შორის რა არის, იცი, მაგას ფიქრობდი, რომ რაც უფრო მეტად კრიზისულია სიტუაცია, ხელოვნება მით უფრო მეტად ვითარდება, ასე რომ ხო ეს გამოსაყენებელი პერიოდია შემოქმედებითადაც. ბოლოს მალხაზ ორი სიტყვით რო ვთქვათ, რა არის შენთვის ყავა, იმიტომ რომ ჩვენი პოდკასტის აუცილებელი ნაწილია, რომ ლალისთან ყავაზე ორი სიტყვა უნდა ითქვას ყავის შესახებ. ლალი და ყავა სანამ ერთად იქნება და იარსებებს და თავისი ხალხი მეგობრები და ხედვა სანამ იქნება, მანამდე არ მოისმება ეს ბათუმი, იმიტომ რომ თქვენ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ, არა მარტო ეხლა თქვენ საქმიანობაში და რავი წარმატება მინდა გისურვოთ და აი ეს ახალგაზრდები, ვისაც აძლევთ ამ დიდ განათლებას, მე დარწმუნებული ვარ, უფრო და უფრო მეტი საშუალება მოგვეცემა ყველას და იმ ბავშვებსაც მეტი საშუალება მიეცემათ, რომ უფრო სწრაფად განვითარდეთ რა და ამ სწრაფ განვითარებას დიდი შედეგს მოგვიტანს, თუმცა
დავქნათ ამ პერიოდში მოგვიწია რომ მეტი ენერგიის ხარჯვა გიწევს. საინტერესო პერიოდში მოგვიწია ცხოვრება. დიდი მადლობა მაგისურვოთ, მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა მალხას, იქნებ გავასწროთ ახლა ჩვენ ბათუმურს. მეც ველოსიპედით ვარ და სულ მიწვიდება ხარ ეს სიგიჟეგო. ყველა გადავიდეს ველოსიპედზე და ეს მანქანების პრობლემა რო აი ხა ერთი არის რომ ველოსიპედზე გადასვლას წვიმა უშლის ხელს. ხშირად რო წვიმწნელია ველოსიპედით მოძრაობა. ხო, მაგრამ ისე დღეს ახლა საშუალება ინტერნეტს უყური რაღაცა რომც გაგიწვიმდეს არაფერი ბათუმი წვიმა და მეტი არაფერი სხვა, მაგრამ ყველაფერია ბათუმი. მაგრამ ეხა მანქანები რო დადის, ამაზე ეს არის კოშმარი, ხო, აი, ვერ წარმოუდგენია განვითარებულ ადამიანს სამყაროს, რომ ამდენი მანქანა, კატალიზატორი არა და სიმსივნე კლავს ხალხს, მარტო მაგიტო უნდა მოვთხოვოთ ამათ პასუხი, რომ კატალიზატორს მე მიხვალ, ფულს გადაიხდი, დააბამ და გადიხარ იმას, რა ქვია, ხო, შემოწმებას. და ფაქტურად კატალიზატორის საერთოდ სისულელია ეს შემოწმება. ხო, აი ეგ მარტო ეგ რამხელა მარაზმიო, ადამიანები გვიწყდება, კვდება, რავი, ოჯახში და ნათესავში არ არის, რა ვიცი, რა ამხელა პრობლემებში ვარ და ამ ბავშვებს ამას სუნთქავ. თავისი შვილები ევროპაში ყავთ, ამერიკაში ყავთ. და ამას ვებრძვით ეხა, რა ვიცი, ბევრია სათქმელი, რომლებიც ესენი ვერ წხვდებიან. ივანიშვილი კი ხდება ამას. მივახვედრებთ. ძალიან ბევრ რამესაც მიხვდებიან, კი არა და გაგვასწრებენ. მიხვედრაში არ ინერვიულობ. ეს გახდათ პოდკასტი ლალისთან ყავაზე და დღეს ჩემი სტუმარი იყო მალხაზ ირემაძე, რეჟისორი, ანიმატორი და ძალიან საინტერესო ბათუმელი. დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.